მეანავარ. 4 წლის ვიყავი, როცა ომი დაიწყო და სახლის დატოვება მოგვიხდა. თავიდან ყველაფერი რთული იყო, რადგან აქ ერთმანეთს არავინ იცნობდა. ყველა სხვადასხვა სოფლიდან იყო. მეც მთელ დღეებს მხოლოდ და-ძმასთან თამაში ვატარებდი. დედა ფიქრობდა, რომ სკოლაში თბილისში შემოყვანე, მაგრამ ყოველდღიურად 40 კილომეტრის გავლა წარმოუდგენელი იყო. მან სკოლის შენობლობა წეროვანშიც დაიწყო. ვერც კი წარმოვიდგენდა, თუ კი სკოლა ჩემ ცხოვრებას მთლიანად შეცვლიდა. დღეს მარტო აღარ ვარ, მალე 4 ვიქნებით და ჩემი პატარა ძმაც ჩემ სკოლაში ივლის. 2008 წელს წეროვანში TBC ბანკმა და მისმა პარტნიორებმა დევნილი ბავშვებისთვის საჯარო სკოლა ააშენეს.